ტექნიკური უნივერსიტეტის გულშემატკივრებს, რომლებიც ამჟამად საკუთარი გუნდის სახამაგოდ ემზადებიან. Არის ნამდვილად ის ღონისძიება, რომელსაც ყოველწლიურად ყველა უმაღლეს სასწავლებლის სტუდენტის უმოუწყვლოდ ელოდება. მე მინდა სტუდენტურ დღეების შესახებ მოკლედ რომ ინფორმაციის სახით ისტორიულად თვითონ 4-ჯერ ჩატარდა, ჯერჯერობით და 3-ჯერ გამარჯვება აქვს ტექნიკურ უნივერსიტეტს მოპოვებული. რაც შეეხება წლევანდელ წელს, ჩვენ დიდი შემართებით ემზადებოდ მთელ წელს და წელსაც რა თქმა უნდა დიდი გამარჯვების იმედი გვაქვს. We'll be right back.